ამერიკაში დეკრეტული შვებულება არ ადეკვატურია და ის ქალების მიერ ნაკლები შემოსავლის გამომუშავებას უწყობს ხელს. ნათქვამია კალიფორნიის უნივერსიტეტის მიერ გამოქვეყნებულ კვლევაში. კომპანიებს ქალებისთვის 12 კვირიანი უხელფასო დეკრეტის მიცემა სახელმწიფო ავალდებულებს. ამის მიღმა კომპანიები თვითონ წყვეტენ იმას, აუნაზღაურონ თუ არა, ან როგორ აუნაზღაურონ ქალს დეკრეტი. კერძო სკოლის პედაგოგი, რომელმაც საკუთარი ვინაობის გამჟღავნება არ ისურვა და ბარბარად გაგვეცნო, დეკრეტულ შვებულებაზე წუხს. ბარბარა მეორე შვილზეა ორსულა და არ იცის რა ელის მომავალში. კერძო სკოლების უმეტესობა მასწავლებლებს დეკრეტულ შვებულებაში არ უშვებს, რადგან ეს ძვირი უჯდებათ. ბარბარას 20-დღიანი ფასიანი შვებულება კანონიერად ეკუთვნის, რის შემდეგაც გაცდენილი დღეები არ აუნაზღაურდება. მისი თქმით, ერთადერთი გამოსავალია სახელმწიფო შეღავათების მიღება სთადოს. შეურაცხყოფილი ვარ, ვზრდის შვილს, საზოგადოების კიდევ ერთ პროდუქტიულ წევრს. მთელი ცხოვრება გადასახადებს ვიხდი და შეზღუდული შესაძლებლობების, იმიტომ ვარ, რომ შვილს ვზრდი. შეერთებულ შტატებში მსგავსი გამოცდილება ჩვეულებრივი მოვლენა აცხადებს კალიფორნიის უნივერსიტეტის ლოს-ანჯელესის ანალიტიკური ცენტრის დამფუძნებელი ჯოდი ჰეიმანი. მაშინ როცა მსოფლიოს 198 ქვეყანაში ქალებს დეკრეტულ შვებულებას უხდიან, ამერიკის შეერთებული შტატები, პაპუა ახალი გვინეა, სურინამი და სამხრეთ წყნარი ოკეანის კუნძულის 6 პატარა ქვეყანა ამაზე უარს ამბობს. შობიერობის შემდეგ ამერიკაში დამქირავებლებმა ქალს 12 კვირიანი უხელფასო შვებულება უნდა მისცენ. პატარა კომპანიები ქალებს ფასიან შვებულებას ფინანსური გათვლებიდან გამომდინარე ვერთავაზობენ. აცხადებს დასაქმების კვლევის ინსტიტუტის ხელმძღვანელი კრისტილი. იმის თქმა, რომ ჩვენ ოჯახის სკოლა, დასვენება ან პენსიაზე გასვლა გვინდა არა სამსახურებრივი, არამედ სოციალური საჭიროებებია. ამ გადასახედიდან დამქირავებას არანაღლებს ამ მოვლენების დაფინანსება. ზოგიერთ შტატში დღემდე მოქმედებს ოჯახების დახმარების პროგრამები. კალიფორნიაში შტატის პროგრამის საფუძველზე მშობელს სახელმწიფო შეღავათების პროგრამა 6 კვირის განმავლობაში ხელფასის 55% უხდის. ჯოდი ჰეიმანი ამბობს, რომ აუცილებელია დაწესდეს ფასიანი დეკრეტული შვებულება. ვიდრე მარტოხელა ქალები შეერთებულ შტატებში მამაკაცის თანაბარ ხელფასს იღებენ, ამერიკელ დედებს მამებთან შედარებით ბევრად ნაკლებ ხელფასს უხდიან. სწორედ ეს ქმნის გენდერულ უთანასწორობას. ვიდრე შეერთებულ შტატებში ფასიანი დეკრეტული შვებულება დაკანონდება, საზოგადოებაში უკმაყოფილებას ხშირად გამოთქვამენ. ჩვენი ტრადიციული უკმაყოფილებიდან გამომდინარე, რომელიც მთავრობის გავლენას ეწინააღმდეგება ყველა სფეროში, ჩვენ როგორც საზოგადოებას ახლა გვიჭირს გადავწყვიტოთ, როგორ იცხოვრონ ოჯახებმა. ბარბარას ახლა მხოლოდ იმაზე არ აქვს საზრუნავი, თუ როგორ იზრუნოს ახალშობილზე, არამედ იმაზეც, თუ როგორ გადაიხადოს კომუნალური თუ სხვა განასახადები.